რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცქიტიშვილი ამაყურებლის პირისპირ საღამომშვიდობის. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოკლედ მთელი დღის განმავლობაში დღეს ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდებოდა რეალურად გაგრძელდება თუ არა თანამშრომლობა კონსორციუმთან, გაწყვიტავს თუ არა ხელისუფლება ხელშეკრულებას და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა მთავარი ინტრიგა რომელიც ამ კითხვით მინდა დავიწყო საუბარი. 6 საათზე ვადა ამოიწურა, არანაირი დოკუმენტაცია წარმოდგენილი არ იქნა. რა იქნება ხვალ? პირველი ალბათ შევაფასებდი პირველ რიგში დღევანდელ დღესაც მათ შორის და მე რა თქმა უნდა მქონდა საშუალება რომ მომესმინა პრესკონფერენციისთვისაც და კომენტარებისთვის რომელიც ანაკლიის განვითარების კონსორციუმისგან და მის წარმომადგენლებისგან მოვისმინე. პირველ რიგში აღნიშნავ რომ ძალიან სამწუხარო პოზიცია ზოგადად და სამწუხაროდ ეს პოზიცია გრძელდება თვეების განმავლობაში უშუალოდ კონსორციუმის მხრიდან და ჩვენ არაერთხელ გავაკეთეთ აქცენტი იმაზე რომ ნაცვლად იმისა რომ გარკვეული საჯარო PR კამპანია ეწარმოებინა კონსორციუმს, რა თქმა უნდა, ჯობდა რომ ბევრად უფრო მეტი ყურადღება მიქცეულიყო უშუალოდ მათი ვალდებულებების შესრულებას. სამწუხაროდ დღესაც ვიხილეთ ნაცვლად იმისა, რომ კონკრეტულად გვესაუბრა იმაზე თუ რა მდგომარეობაშია უშუალოდ პროცესი, პროექტი, რა სტატუსი აქვს ამ ვალდებულებების შესრულებას, ნაცვლად ამისა სამწუხაროდ დღეს ბრალდებების მორიგი სერია ვიხილეთ კონსორციუმის მხრიდან, მათ შორის ისეთი სიტყვებიც როგორც პოლიტიკური საბოტაჟი, საბოტაჟი მთავრობის მხრიდან და ასე შემდეგ. ძალიან გამიჭირდება იმის ახსნა თუ როგორ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საბოტაჟი მთავრობის მხრიდან ან მხარდაჭერის ნაკლებობა არის ის, რომ ჩვენ სინამდვილეში ჯერ კიდევ 2017 წლის აგვისტოდან მოგეხსენებათ, ვაგრძელებთ ეტაპობრივად და 5 თუ 6 გაგრძელება იყო, აღარც მახსოვს უკვე რამდენი. ბევრი გაგრძელება იყო. ეტაპობრივი გაგრძელება და ამ ეტაპზე მოქმედი გაგრძელების ბოლო ვადა არის 2019 წლის ბოლომდე. შეგახსენებთ, რომ ჩვენ ივნისში უკვე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომლის საფუძველზეც ანაკლიის განვითარების კონსორციუმს გაუხანგრძლივდა მისი ვალდებულებების შესრულების ვადა ამ წლის ბოლომდე. დღეს ჩვენ გქონდა და დღის ბოლოს ნამდვილად ამოეწურა შუალედური ვადა, რომელიც ჩვენ სპეციალურად გავითვალისწინეთ, რა თქმა უნდა, კონსორციუმთან შეთანხმებით ამ ვადის გაგრძელების ხელშეკრულებაში და შუალედურ ვადას ჰქონდა მთავარი ამოცანა, რომ შუალედური ვადის დაცვის შემთხვევაში ჩვენ ერთობლივად შეგვეძლო ქონოდა იმის გარანტია, უფრო დარწმუნებული ვიქნებოდით იმაში, რომ ეს ვალდებულება წლის ბოლომდე ნამდვილად შესრულდებოდა. სამწუხაროდ დღეს არათუ არ მოხდა ამ ვალდებულების თუნდაც ნაწილობრივად შესრულება, არამედ დღეს სამწუხაროდ მოვისმინეთ კონსორციუმისგან უარიც კი, რომ რაიმე სახის დოკუმენტაცია ან რაიმე სახის დამადასტურებული ვალდებულებების შესრულების დამადასტურებელი საბოტაჟი ახსენა ბატონმა ხაზარაძემ დღეს რეალურად დღის ბოლოს. მანამდე კი ბრიფინგი, რომელიც გაიმართა, გულისხმობ ლევან ახვლედიანს, ანაკლიის კონსორციუმის გენერალურ დირექტორს, აი შემდეგი სიტყვები თქვა: არანაირი დოკუმენტაციის ჩაბარებას აღარ ვაპირებთ, მათი ქმედებების შეუძლებელს ხდის ამ დოკუმენტაციის შექმნას. სწორედ ამას გულისხმობ ბრალდებებში და რაც მთავარია ბრალდებებში, რომელსაც არავითარი საფუძველი არ აქვს და მე უკვე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ სამწუხაროდ ჩვენ იმდენად დავღალეთ საზოგადოება ამ ინფორმაციით, რომ მეგონი საკმარისად გაიგო საზოგადოებამაც, რომ სინამდვილეში ამ პროექტს მთავრობის მხრიდან მხარდაჭერის გარდა სხვა არაფერი არ ქონია და ამას მოწმობს სწორედ ეს უამრავი გადავადება, რომელიც როგორც უკვე შევახსენე ჩვენს მაყურებელს 2017 წლის აგვისტოდან დაიწყო და მოვიდა დღემდე. ამდენად ნამდვილად არის ნამდვილად სამწუხაროა ასეთი დამოკიდებულება ინვესტორის მხრიდან, რომელიც განსაკუთრებით ისეთი ინვესტორის მხრიდან, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ ასეთი ტიპის სახელმწიფო მნიშვნელობის პროექტის აწევა შეუძლია. და დღეს ასევე იყო ძალიან ასევე საყურადღებო ფაქტი ჩემთვისაც, მათ შორის, როდესაც ჩვენ საუბრობდით მათ შორის იმ შეტყობინების თაობაზე, რომელიც ჩვენ მივიღეთ და ესეც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში კონსორციუმთან ურთიერთობის ნაწილში ნამდვილად უნიკალური შემთხვევა იყო, როდესაც კონსორციუმმა გადაწყვიტა პირველად ესარგებლა კონფიდენციალურობის მუხლით. და შეგახსენებთ, რომ ეს მუხლი ხელშეკრულებაში იყო მანამდეც 2016 წლის 3 ოქტომბრიდან, მიუხედავად ამისა, სწორედ ბატონი მამუკა ხაზარაძის მხრიდან და კონსორციუმის წარმომადგენლების მხრიდან 2019 წლის იანვრიდან პარლამენტის ტრიბუნიდან დაიწყო უშუალოდ პროექტის დეტალებზე საუბარი და მანამდე მგონი თქვენ არ გაგახსენდებათ
ფაქტებზე როდესაც საუბრობთ, კონფიდენციალობაში იგულისხმება ის სამომავლო გეგმები და სამოქმედო გეგმა, რომელიც ეხება პორტის განვითარებას, ამაზეა საუბარი ამ წერილში. ხელშეკრულებაში კონფიდენციალურობის მუხლი ძირითადად არის მიმართული იმაზე, რომ კომერციული სახის საიდუმლოება, რომელიც შეიძლება კონკურენტისთვის გახდეს. საინტერესო რომ ეს იყოს დაცული, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ პროექტის მიმართ უკვე არსებულ საჯარო ინტერესზე. როდესაც ჩვენ საუბრობთ მათ შორის ასეთი ტიპის ბრალდებებზე, როგორც არის პოლიტიკური საბოტაჟი, როგორც არის ხელშეშლა სახელმწიფოს მხრიდან, ნამდვილად არის კითხვა თუ რა უშლის ხელს კონსორციუმს, თავისივე დადებული აკრძალვა ის ამ შემთხვევაში პირობა, რომელსაც პირველად ისარგებლა კონსორციუმმა და გარკვევით და კონკრეტულად მოითხოვა ამ შეტყობინების დაცვა კონფიდენციალურობისგან, ანუ ჩვენ გვქონდა აკრძალული არა მარტო შეტყობინების შინაარსის გავრცელება, არამედ მისი მიღების ფაქტიც და მხოლოდ იმ ფაქტმა, რომ თვითონ კონსორციუმმა გააჟღერა ეს წერილი, მოგვცა საშუალება ამ წერილზე საუბარი და ჩვენ დღესაც მიუწოდე კონსორციუმს, რომ გაესაჯაროებინათ წერილი, რათა საზოგადოებას თავად თქვენ არაპირებთ გასაჯაროებას. ჩვენ სამწუხაროდ შეზღუდული ვართ ჯერჯერობით ხელშეკრულების კონსორციუმის თეასი ჭინავასთან ინტერვიუში ბატონმა ახვლედიანმა თქვა, რომ არნაირი პრობლემა არ არის ამის გასაჯაროების. თქვენი ცნობართვის მე მინდა მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენო ეს ფრაგმენტი და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი. მე არ მიყურებია დღეს მოგო. თუ ესეთი კაფეო განცხადება არის მთავრობის მხრიდან, რომ ისინი ასე ვთქვათ მიესალმებიან ჩვენ ამ წერის გასაჯაროებას, მე გავესაუბრები ასე ვთქვათ ჩვენი იურისტებს, ეს წერილი არ იყო, ეს კიდე იყო შეტყობინება იყო უფრო, წერილი ნაკლებად იყო უფრო შეტყობინება იყო. მე გავესაუბრები ჩვენი იურისტებს, თუ რა არის საჭირო მთავრობის მხრიდან იმისათვის, რომ ჩვენ მოახერხოთ ამის გასაჯაროება ისე, რომ ხელშეკრულება არ დავარღვიოთ და ხელშეკრულების პირობები არ დავარღვიოთ. აქედან გამომდინარე, მაგის მერე მე მზათა ვარ ნებისმიერ დღეს გავასაჯაროოთ ეს წერილი. შეტყობინება თუ წერილი ბოლოს და ბოლოს რაზეა საუბარი? ეს არის პირველად ნახე სამწუხაროდ და ეს არის თვალსაჩინო მაგალითი იმ თვალმაგცობის, რომელიც სამწუხაროდ არ მომერიდება ამის თქმა, რომ ახასიათებს ბოლო პერიოდის განმავლობაში სამწუხაროდ კონსორციუმის წარმომადგენლებს გასაჯაროებასთან დაკავშირებით, როგორც აღნიშნე, კონფიდენციალურობის მუხლის გამოყენება თავად კონსორციუმმა მოითხოვა, მიუხედავად ჩვენი მოთხოვნისა დღეს და ჩვენი მზაობისა და ჩვენი მიმართვისა ეს არ გაკეთდა, მე მოხარული ვიქნები, რა თქმა უნდა, თუ ბატონი ლევანი ახვლედიანი და მისი იურისტები გადაწყვეტენ, რომ ეს შეზღუდვა მოხსნან და მას შემდეგ საზოგადოებას მიეცემა საშუალება ნახოს თუ რამდენად თუ არის თუ არა ამ წერილში თუ შეტყობინებაში არავითარ მნიშვნელობა ამას არ აქვს, არის თუ არა იქ მითითებული კონკრეტული ხედვები, კონკრეტული გეგმები ამ პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ ჯერ კიდევ გუშინდელი დღიდან ვისმენთ. რეალურად ამაზე არ არის ამ წერილში. მე ვადასტურებ იმას, რომ ამ წერილში არ არის. მე არ მაქვს უფლება იმის თქმის, რომ რა არის ამის წერილში, რა არის წერილში, მაგრამ მე შემიძლია თქვა რა არ არის ამის წერილში. როდესაც თვალთმაქცობაზე საუბრობთ, რა შეიძლება იყოს მიზეზი თვალთმაქცობის? სამწუხაროდ ეს არის ის შეუსრულებელი ვალდებულებები და როგორც ჩანს იმის აღქმა, რომ ამ ვალდებულებების შესრულების პერსპექტივა არ არის და ეს არ ხდება იმის გამო, რომ სახელმწიფოს მხრიდან, მთავრობის მხრიდან პროექტს არ აქვს მხარდაჭერა. კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ სინამდვილეში სიმართლე და სინამდვილე არის სუსხვა. მთავრობამ 2017 წლის აგვისტოდან ჯერ 2017 წლის ნოემბრამდე, შემდეგ 2017 წლის დეკემბრამდე, შემდეგ 2018 წლის დეკემბრამდე, შემდეგ უკვე 2018 წლის დეკემბერს ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ ბანკებს შეიძლება ჰქონდეთ დამატებითი პირობები. შეგახსენებთ, რომ 2018 წლის ბოლოდან ჩვენ დავიწყეთ უკვე სამხრივი მოლაპარაკება ბანკებთან. მაშინ უკვე ხელშეკრულება გახანგრძლივდა კიდევ 6 თვის ვადით და შემდეგ 2019 წლის ივნისში ხელშეკრულება გახანგრძლივდა 2019 წლის ბოლომდე. თქვენ კითხვაზე პასუხად თუ რა ბედი ელის ამ პროექტს იმის გათვალისწინებით, უბრალოდ რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული დღევანდელი დღის ბოლოს, თუნდაც იმ შედეგების გათვალისწინებით ძალიან მარტივია ამ კითხვაზე პასუხი. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ხელშეკრულება გვაძლევს სრულ უფლებას, ხელშეკრულება მოვშალოთ დღესვე იმის გათვალისწინებით, რომ კონსორციუმმა ვერ შეასრულა ვერც საკუთარი კაპიტალის მოპოვების ვალდებულება და ვერც ბანკებთან წინასწარი შეთანხმების წარმოდგენის ვალდებულება, მიუხედავად ამისა, იმის გათვალისწინებით, რომ ეს პროექტი არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ არც ერთ ჩვენს ოპონენტს, მათ შორის კონსორციუმს, არც
სამწუხაროდ უკვე პოლიტიკურ ოპოზიციას ვერ მივცემთ საშუალებას იმისა, რომ მთავრობას დააბრალოს სხვა მთავრობამ 2017 წლის აგვისტოდან. ჯერ 2017 წლის ნოემბრამდე, შემდეგ 2017 წლის დეკემბრამდე, შემდეგ 2018 წლის დეკემბრამდე, შემდეგ უკვე 2018 წლის დეკემბერს ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ ბანკებს შეიძლება ჰქონდეთ დამატებითი პირობები. შეგახსენებთ, რომ 2018 წლის ბოლოდან ჩვენ დავიწყეთ უკვე სამხრივი მოლაპარაკება ბანკებთან. მაშინ უკვე ხელშეკრულება გახანგრძლივდა კიდევ 6 თვის ვადით და შემდეგ 2019 წლის ივნისში ხელშეკრულება გახანგრძლივდა 2019 წლის ბოლომდე. თქვენ კითხვაზე პასუხად თუ რა ბედი ელის ამ პროექტს იმის გათვალისწინებით, უბრალოდ რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული დღევანდელი დღის ბოლოს, თუნდაც იმ შედეგების გათვალისწინებით ძალიან მარტივია ამ კითხვაზე პასუხი. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ხელშეკრულება გვაძლევს სრულ უფლებას, ხელშეკრულება მოვშალოთ დღესვე იმის გათვალისწინებით, რომ კონსორციუმმა ვერ შეასრულა ვერც საკუთარი კაპიტალის მოპოვების ვალდებულება და ვერც ბანკებთან წინასწარი შეთანხმების წარმოდგენის ვალდებულება, მიუხედავად ამისა, იმის გათვალისწინებით, რომ ეს პროექტი არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ არც ერთ ჩვენს ოპონენტს, მათ შორის კონსორციუმს, არც სამწუხაროდ უკვე პოლიტიკურ ოპოზიციას ვერ მივცემთ საშუალებას იმისა, რომ მთავრობას დააბრალოს რაიმე სახის ქმედება, რომელიც ხელს შეუშლის ანაკლიის განვითარების კონსორციუმს ამ პროექტის განხორციელებაში, ჩვენ არ ვისარგებლებთ ამ უფლებით და ჩვენ მივცემთ კონსორციუმს საშუალებას ბოლომდე ამოწუროს მისი რესურსი და 2019 წლის ბოლომდე მოიზიდოს და მოიპოვოს როგორც საკუთარი კაპიტალი, ასევე ბანკებიდან, საერთაშორისო ბანკებიდან იმ 400 მილიონიანი. თუ სწორად გავიგე, გამოდის რომ წლის ბოლომდე არანაირი გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, მიუხედავად იმისა, რომ დღესაც გვესმოდა, რომ სახელმწიფო მიზანმიმართულად აფერხებს ამ პროექტის განვითარებას, ხელს უშლის კონსორციუმს. მიუხედავად იმისა, რომ ალბათ მაყურებელს კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ, რომ კონსტიტუციაში გვაქვს ჩანაწერი, რომ ანაკლიის პორტი აუცილებლად აშენდება. აქ ასევე საუბარია 120 მილიონი დოლარის საკუთარი კაპიტალის შევსებაზე და 400 მილიონიანი სესხის წინასწარი შეთანხმებით დოკუმენტის წარმოდგენაზე. ხო, დღეს მაგალითად ჩვენ ასევე მოვისმენთ შემდეგი განცხადება, მე შევეცდები რომ ესეც განვიხილოთ თქვენთან. ინვესტორი არავინ აღარ დაინტერესდება ამ პროექტით და ინვესტორი აღარ შემოვა და აღარ ჩადებს ფულს. აი, ისეთი დამოკიდებულება აქვს სახელმწიფოს კონსორციუმთან და ამ პროექტთან დაკავშირებით, რომ არანაირი ინვესტორის მხრიდან ინტერესი აღარ იქნება. მე დღეს მოვისმინე ანაკლიის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურო საბჭოს წევრის, ერთ-ერთი წევრის განცხადებაც, რომ 5-6 ინვესტორი ყავს კონსორციუმს განხილვის რეჟიმში და ჩვენ მივესალმებით, რა თქმა უნდა, ამ ინვესტორების არსებობას და სწორედ ამის გამო ჩვენ არ შევწყვეტთ ამ ხელშეკრულებას, არ მოვშლით ხელშეკრულებას და კონსორციუმს მივცემს საშუალებას და მის ინვესტორებს, რომ მიაღწიონ შეთანხმებებს იმისთვის, რომ ამ პროექტში მოიზიდონ საკუთარი კაპიტალი. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ საუბრობთ ცოტა მე მესმის, რომ ძალიან რთული გასაგებია ზოგადად მაყურებლისთვის, რომელიც არც არის ვალდებული, რომ იყოს დეტალებზე ინფორმირებული. ძალიან რთული აღსაქმელია ზოგადად ყველა ის დეტალი, რომელიც ამ პროექტს უკავშირდება. მაგრამ ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ჩვენ გვაქვს აქ საუბარი იმაზე, რომ ინვესტორს ანაკლიის განვითარების კონსორციუმს უნდა ქონოდა საკუთარი კაპიტალი, ანუ საკუთარი ფული და ამ საკუთარი ფულის ოდენობა არ უნდა ყოფილიყო ნაკლები 120 მილიონ დოლარზე. ამასთან ერთად მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ არ ასე ვთქვათ, ჩვენ არ ქონია მიცემული რაიმე სახის მითითება, რომ ეს უნდა ყოფილიყო გაკეთებული ინვესტორების მეშვეობით. ანუ ანაკლიის განვითარების კონსორციუმს ჯერ კიდევ 2017 წლის აგვისტოს შეგახსენებთ, მაშინ როდესაც არავითარი მიზეზი არ ქონდა ანაკლიის განვითარების კონსორციუმს რაიმე ბრალდება წარედგინა მთავრობისთვის ამ შემაფერხებელი გარემოებების თაობაზე, ჯერ კიდევ მაშინ ვერ მოახერხა ამ საკუთარი დაფინანსების, ანუ საკუთარი ფულის მოზიდვა პროექტში. და რეალობა არის ის, რომ ამ პროექტში როგორც ბანკების დაფინანსების მოძიების პრობლემა, ასევე საკუთარი ფულის მოძიების და ჩადების პრობლემაც კი არის. რა თქმა უნდა, არ შეესაბამება სინამდვილეს ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ბრალდებები, რომ თითქოს ჩვენ
არ ვუჭერთ მხარს ან არ მივესალმებით ამა თუ იმ ინვესტორს. რა თქმა უნდა, სრული სიცრუეანების მიერ სახის ბრალდებები, რომელიც ჩემს მიმართაც იყო, რომ თითქოს ინვესტორი გავაგდე მოსაზრებას გაგაცნობთ ინვესტორთან დაკავშირებით. კი ჩვენ ეს განცხადებებიც მოვისმენთ, რომ თქვენის მხრიდან იყო ესეთი შეფასება, რომ არ ყოფილა, რა თქმა უნდა. ეს იყო ყველაზე ნეგატიური, არამასპინძლური რეაქცია და დამოკიდებულება, რომელიც საქართველოში ჩემი 25 წლიანი მუშაობის განმავლობაში ინვესტორების მისამართით მინახავს. ეს განცხადება გააკეთა დღეს ანაკლიის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურეო საბჭოს წევრმა ტედ ჯოსანმა. თქვენსა და ანაკლიის სპორტის პოტენციურ ინვესტორ კომპანიო მერიდიანთან გამართულ შეხვედრასთან დაკავშირებით. აი ამაზეა საუბარი რეალურად. საკმაოდ მძიმეა ეს შეფასება. რა კითხვები გქონდათ რეალურად თქვენ მერიდიანთან? ამიტომაც ვამბობ, რომ ძალიან სამწუხაროა, როდესაც ამას ყველაფერს ვისმენთ. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, ვერც ჩემი შეფასება ვერ იქნება ბუნებრივი შეფასება. როგორც ამ კონკრეტულ ინვესტორთან, ასევე ანაკლიის განვითარების კონსორციუმის წარმომადგენლებთან, მის სამეთვალყურეო საბჭოს წევრებთანაც ჩვენ არასოდეს არ გქონდა ბანკებთან, არასოდეს არ გქონია დიალოგის პრობლემა, არასოდეს არ გქონია საუბრის პრობლემა და კვლავ ვამბობ ამას და რასაც ვამბობ, უბრალოდ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ კონსორციუმისგან განსხვავებით ყველაფერს რასაც მე ვამბობ, მე ვადასტურებ დოკუმენტურად, მათ შორის პირველ რიგში ანაკლიის განვითარების კონსორციუმისგან მიღებული დოკუმენტაციით. შეხვედრა, რომელზეც გვაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, იყო გაცნობიტი სახის შეხვედრა. ჩვენ უნდა გვახსოვდეს ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ანაკლიის პროექტის ინვესტორებზე ვსაუბრობთ, რომ ჩვენ ვსაუბრობთ სპორტის ინვესტორებს. და ასევე შეგახსენებთ არაერთ და დღეს ბატონმა ლევან ახვლედიანმა შეგვახსენა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების განცხადებებიც, მათ შორის პროექტის მნიშვნელობასთან დაკავშირებით, მაგრამ ასევე შეგახსენებთ, რა თქმა უნდა, ამ განცხადებებს, რომ ეს პროექტი არის არა მხოლოდ ეკონომიკურად საინტერესო ჩვენი ქვეყნისთვის და მნიშვნელოვანი, არამედ აქვს ასევე სტრატეგიულად და უსაფრთხოების თვალსაზრისითაც ასევე გარკვეული როლი. აქედან გამომდინარე, როდესაც ასეთი ტიპის სტრატეგიულ ობიექტზე ვსაუბრობთ, ასევე უნდა გვახსოვდეს, რომ ინვესტორის შერჩევა არის არა მხოლოდ 120 მილიონის შევსების წყარო, არამედ ის ინვესტორი, რომელიც უზრუნველყოფს ამ პორტის შემდგომ განვითარებას, სწორ განვითარებას, ოპერირებას და მათ შორის იმ უსაფრთხოების ინტერესების დაცვასაც. შესაბამისად, გახსოვთ, რომ ამ კონსორციუმში თავდაპირველად, გამარჯვებულ კონსორციუმში ჩვენ ყავდა კომპანია კონტი ჯგუფი. ეს იყო ამერიკული კომპანია, რომელსაც ჰქონდა 42% აქციების და სწორედ ამაზეც ასევე არ უყვარს ხოლმე კონსორციუმს საუბარი, მაგრამ სწორედ ამ კონსორციუმში კონტი ჯგუფის არსებობამ განაპირობა ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ინტერესთა გამოხატვაში გამარჯვება. იმ ინტერესთა გამოხატვაში, რომელიც პრაქტიკულად ტენდერი იყო, რომელიც სახელმწიფომ გამოაცხადა ინვესტორის მოძიებასთან დაკავშირებით და ჩვენ თავიდან 14 განაცხადი ჰქონდა 14 კომპანიის, რომელსაც ჰქონდა სურვილი ამ პროექტში მონაწილეობის მიღების. გამოვლენილი, გამარჯვებული გახდათ კონსორციუმი და როგორც ვამბობ 42%-იანი წილის მქონე იყო ამერიკული კომპანია კონტი ჯგუფი. რომელიც აგვისტოში გავიდა. რომელიც როგორც აღმოჩნდა შემდგომში არც მიუღია მონაწილეობა არც პროექტის დაფინანსებაში, არც იმ 120 მილიონი დოლარის საკუთარი კაპიტალის შევსებაში, არც რაიმე ფორმით ბანკებთან არსებული მოლაპარაკებების პროცესში და დღეს ბატონ ტედისგანაც მოვისმინეთ ახსნა, რომ ბანკებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია პროექტის საკუთარი კაპიტალის შევსება და დიახ, ვადასტურებ ნამდვილად მნიშვნელოვანი, ამიტომ ჩვენთვისაც იყო მნიშვნელოვანი, რომ ასეთ ინვესტორს, კონტი ჯგუფს, თვითონ კონსორციუმის ქართულ მხარეს შეევსო საკუთარი კაპიტალი, მაგრამ როდესაც კონტიზე ვსაუბრობ, თქვენ ახსენეთ ახლა შევახსენეთ საზოგადოებას, რომ აგვისტოში ჩვენ მოვისმინეთ კონტი ჯგუფის განცხადება პროექტიდან გასვლის თაობაზე და სწორედ მაშინ დადგა საკითხი, თუ ვინ იქნებოდა კონტი ჯგუფის ჩამნაცვლებელი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესი, რომელიც არათუ ინვესტორთან შეხვედრაზე, არამედ საჯაროდ არაერთხელ ჩემს მიერადაც, ჩემი კოლეგების მიერ და ასევე ოპოზიციის წევრების მხრიდანაც მოვისმინეთ, რომ ჩვენთვის ყველასთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ პროექტში იყოს ისეთი ინვესტორი, რომელიც შეესაბამება არა მხოლოდ პროექტის ეკონომიკურ ინტერესებს და სატენდერო მოთხოვნებს, არამედ ეს იყოს ისეთი ინვესტორი, რომელიც შეესაბამება ჩვენ გეოპოლიტიკურ და სტრატეგიულ ინვესტორებს.
მერიდიანთან დაკავშირებით ჩვენ ამ ეტაპზე ჩვენ არ გვითხოვს უარი მერიდიანის მოწონებაზე. ჩვენ ვსწავლობთ მერიდიანის მიერ წარმოდგენილ კონსორციუმის მიერ წარმოდგენილ დოკუმენტაციას, მერიდიანის სადამფუძნებლო დოკუმენტაციას, მის გამოცდილებას, რეპუტაციას, რადგანაც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, რომ პორტს ყავდეს ისეთი ინვესტორი, რომელიც ერთის მხრივ ჩაანაცვლებს კონტი ჯგუფს, როგორც ტენდერში გამარჯვების პირობას, ასე ვთქვათ, პირობის მქონე კომპანიას და რომელსაც ამასთან ერთად ექნება ასეთი ტიპის სტრატეგიულ პროექტში ის ფუნქცია, ის როლი, რომელიც უზრუნველყოფს ამ პორტის განვითარებას. ამდენად ჩვენ გვაქვს ჯერ კიდევ ვადა 29 ოქტომბრამდე, რომ შევისწავლოთ დოკუმენტაცია, რომელიც იქნა წარმოდგენილი მერიდიან კაპიტალიდან, თუმცა ასევე შეგახსენებთ, რომ სულ თავიდან თუ გაიხსენებთ, ჯერ ბატონი მამუკა ხაზარაძე პირველ რიგში წარმოგვიდგენდა ამ კომპანიას როგორც ბრიტანულ ინვესტორს, შემდგომ მეორე დღეს აღმოჩნდა, რომ ეს თურმე არის კომპანია, რომელიც არის გლობალური კომპანია და დღეს უკვე მოვისმენთ ანაკლიის კონსორციუმისგან, რომ ეს არის ყაზახური კომპანია. ამდენად ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს კომპანია არ არის მისაღები. რა თქმა უნდა, როგორც უკვე ვთქვი, ჩვენ გვაქვს დრო იმისთვის, რომ განვიხილოთ, რამდენად აკმაყოფილებს ეს ინვესტორი, როგორც სატენდერო მოთხოვნებს. ისევე რამდენად შეუძლია მას იყოს თუ არა კონტი ჯგუფის ჩამნაცვლებელი, ამერიკული კომპანია კონტი ჯგუფის ჩამნაცვლებელი და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, რამდენად აქვს საგულისხმეო, როცა ჩვენ საუბრობთ შიდა ბრალდებებზე, კითხვის ნიშნებზე, ის ურთიერთ ბრალდებები, რაც გვესმის, საგარეო ასპარეზზეც არის საკმაოდ დიდი ინტერესი ანაკლიის პორტთან დაკავშირებით. მაგალითად, მაიკ პომპეომ, რომელსაც პირდაპირ განაცხადა, რომ რუსეთის და ჩინეთის ინტერესები არ უნდა იკვეთებოდეს ანაკლიის პორტთან დაკავშირებით. სწორედ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ უსაფრთხოების კომპონენტზე და როდესაც ვსაუბრობთ ამაზე, მთელი საზოგადოება ვთანხმდებით, მთელი პოლიტიკური სპექტრი ვთანხმდებით, რომ ანაკლიის პორტს აქვს არა მხოლოდ ეკონომიკური მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, არამედ აქვს კიდევ უსაფრთხოების კომპონენტი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სწორედ ამას გულისხმობს ხელშეკრულება, საინვესტიციო ხელშეკრულება, როდესაც მთავრობას აძლევს უფლებას, რომ შეისწავლოს ინვესტორი და როდესაც, რა თქმა უნდა, მაშინ, როდესაც ჩვენ ინვესტორებზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ. მერიდიანის რუსულ კავშირებზე ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ. მე ამ ეტაპზე ვერ დაგიდასტურებთ ამ ინფორმაციას, ან ამ შემთხვევაში ვერ ვიმჟელებ ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ისევე როგორც თქვენ, ასევე მედიიდან მქონდა საშუალება მენახა ინფორმაცია ამ კომპანიის შესახებ, რაც არის ხელმისაწვდომი ღია რესურსებში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არ არის ამ შემთხვევაში არც ჩვენი პასუხი, არც რაიმე პრეფერენცია ამ კომპანიის ამ პირიქით, უარი ამ კომპანიის მიღებასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს დრო, თუმცა მე აქვე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მთავარი კითხვა და მთავარი საკითხი, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს ამ პროექტთან მიმართებაში. უნდა გვახსოვდეს, რომ თუ ჩვენ ვსაუბრობთ მერიდიანზე, ვანორზე, ან ნებისმიერ სხვა ინვესტორზე, აქ ჩვენ ვსაუბრობთ ნამდვილად იმ 120 მილიონი დოლარის ინვესტიციის შევსებაზე, რომელსაც საკუთარი კაპიტალი ჰქვია. მაგრამ ამ დღეებში ჩვენ რატომღაც და კონსორციუმს რატომღაც ავიწყდება ვისაუბროთ იმაზე, რომ ძირითადი ნაწილი დაფინანსების 400 მილიონი დოლარის ოდენობით არის საერთაშორისო ბანკებიდან სესხის სახით მოსაძიებელი. ამ პროცესში ასევე თქვენ გახსოვთ, რომ 2019 წლის იანვრიდან დაიწყო მოლაპარაკების პროცესი, იყო ერთ-ერთი პირობა, რომელსაც ასევე ტვირთების გარანტია და სესხის უზრუნველყოფის გარანტია. ანუ პრაქტიკულად არა მარტო ტვირთებზე ვსაუბრობთ, არამედ ნამდვილად ვსაუბრობთ ბანკების მოთხოვნაზე, იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფომ დაფაროს კონსორციუმის სესხი ბანკების წინაშე, რომლის საერთო ოდენობა შეადგენს 400 მილიონ დოლარს. სწორედ ამ გარანტიის გაცემაზე უარზე იყო საუბარი სახელმწიფოს მხრიდან და ჩვენ ეს პოზიცია დავაფიქსირეთ როგორც თებერვალში, ასევე მაისში. და გარდა ამისა, ასევე თებერვალშიც და მაისშიც კონსორციუმსაც და ბანკებსაც შევთავაზეთ, რომ ურთიერთთანამშრომლობით, ურთიერთმოლაპარაკების პროცესში მოეძიებინათ ალტერნატიული საშუალებები ამ ტვირთების ან სესხის უზრუნველყოფის გარანტიისა. დღეს ეს საკითხი არის ღია. სახელმწიფო რატო ამბობს უარს? სახელმწიფო ამბობს უარს ამ საკითხზე იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის კომერციული ინვესტორის კომერციული რისკი.
მე დღეს ასევე მოვისმინე კონსორციუმის სამეთვალყურო საბჭოს წევრების მითითება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის კერძო საჯარო პარტნიორობა და ამ ნაწილში სახელმწიფო ვალდებულია, რომ დაეხმაროს კონსორციუმს. ნამდვილად ეს არის კერძო საჯარო პარტნიორობის მოდელზე აგებული პროექტი და კიდევ ერთხელ შეგახსენებ სახელმწიფოს სრულს ამ პროექტში. ეს არის 1000 ჰექტარი მიწის ნაკვეთის გადაცემა კონსორციუმისთვის უფასოდ და ამ ვალდებულების შესრულებაში ჩვენ უკვე გადავიხადეთ 60 მილიონი ლარი. გარდა ამისა, ეს არის საგზაო და სარკინიგზო ინფრასტრუქტურას მიყვანა, რომელიც საორიენტაციო შეფასებით იქნება 330 მილიონი ლარი და ეს არის ასევე 100 მილიონი დოლარის ოდენობით. თანადაფინანსება, აი იმ საკუთარ კაპიტალში შევსება, იმ საკუთარ კაპიტალში მონაწილეობა, რომელიც სჭირდება პროექტს იმისთვის, რომ შემდგომში მოიზიდოს სესხი. ანუ მთავრობის სახელმწიფოს მხრიდან ეს არის დაახლოებით 250 მილიონი დოლარის ინვესტიცია და არის 1000 ჰექტარი მიწის ნაკვეთი და გარდა ამისა თქვენ ახსენეთ ასევე კონსტიტუციაში ჩანაწერი, რაც არათუ არანაკლებ მნიშვნელოვანია და კონსტიტუციაში ჩანაწერი არის დაკავშირებული იმ განსაკუთრებულ სტატუსთან, რომელიც ექნება ანაკლიის პორტთან არსებულ თავისუფალ ეკონომიკურ ზონას. და ბიზნესის წარმომადგენლებისთვის ძალიან ნათელია, რომ პორტის შემოსავლებზე არანაკლები პოტენციალის შემოსავლების და კომერციული შემოსავლების მქონე, თუ არა მეტის, არის სწორედ ეს თავისუფალი ეკონომიკური ზონა, რომლის განსაკუთრებულ სტატუსზე არის საუბარი ჩვენს კონსტიტუციაში. ანუ ეს არის ის პაკეტი, რომელსაც საქართველოს მთავრობა სთავაზობს ინვესტორს. ეხლა ჩვენ საუბრობთ ინვესტორის ფუნქციაზე. რა არის მაშინ კერძო ინვესტორის როლი? კერძო ინვესტორმა, როგორც კერძო პირმა, ამ საჯარო და კერძო პარტნიორობის მხარემ, უნდა მოიზიდოს დაფინანსება, რომელიც არის საჭირო ამ პორტის მშენებლობის პირველი ფაზისთვის და ეს არის ამ შემთხვევაში 620 მილიონი დოლარი. და გარდა ამისა, რა თქმა უნდა უზრუნველყოს ამ პორტის ოპერირება. რას გულისხმობ ოპერირებაში? ეს არ არის მხოლოდ გადატვირთვის და დატვირთვის ოპერაციები, ეს არის ტვირთების მოზიდვა. ეს არის ხელშეკრულებების გაფორმება პორტის ოპერატორებთან და ტვირთების მესაკუთრეებთან. ეს არის იმის უზრუნველყოფა, რომ ეს პორტი გახდება ქმედითი პორტი, იმიტომ რომ ჩვენ ყოველს კარგად გვესმის, რომ მშენებლობა არ არის მთავარი პორტში. პორტის მშენებლობა არის მხოლოდ საწყისი შემდგომი განვითარებისთვის, რომელსაც ამ ხელშეკრულების ფარგლებში 50 წლიანი ვადა აქვს განსაზღვრული და ამ პერიოდის განმავლობაში სწორედ კომერციულმა ინვესტორმა, ამ შემთხვევაში ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა, უნდა უზრუნველყოს პორტის ოპერირება და სწორედ ამ კერძო ინვესტორმა უნდა ატაროს კომერციული რისკები. სწორედ მან უნდა უზრუნველყოს, რომ პორტი იყოს წარმატებული და სახელმწიფო ვერ იქნება პასუხისგებელი ინვესტორის სესხების უზრუნველყოფაზე და გადახდაზე იმ შემთხვევაში თუ ინვესტორის ოპერირება არ აღმოჩნდება წარმატებული. თქვენ ბევრი უნდა ახსენეთ და ეს კერძო ინვესტორმა იცის, ხო? 250 მილიონი, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან არის, 1000 ჰექტარი მიწა, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან არის და პარალელურად ბევრ ვალდებულებაზე საუბრობთ თქვენ და ბევრი უნდა არის, ხო აქ? რისი იმედი გაქვთ? რითი შეიძლება დასრულდეს ეს პროცესი? ამ შემთხვევაში როგორ გითხრათ, ზოგადად ვამბობ ხოლმე, რომ საქართველოს მთავრობაში ოპტიმისტი თუ არა ხარ, ვერ იმუშავებ და მით უმეტეს ამ პროექტთან მიმართებაში, ასეთი ტიპის პროექტებთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, ოპტიმიზმის გარკვეული ხარისხი არის აუცილებელი იმისთვის, რომ ამ პროექტის წარმატება შედგეს. სამწუხაროდ, რაც უფრო უახლოვდებით 2019 წლის ბოლოს და რაც უფრო ვაკვირდებით, ასე ვთქვათ, აი ასეთი ტიპის განცხადებებს, რაც დღეს მოვისმინეთ კონსორციუმის მხრიდან, რა თქმა უნდა, პირადად ჩემი, როგორც ადამიანის, ასე ვთქვათ, ოპტიმიზმი მცირდება, თუმცა მოდით დაველოდოთ მაინც წლის ბოლოს. მე კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო ოფიციალურადაც მათ შორის, რომ ამ პროექტს ყოველთვის ჰქონდა სახელმწიფოს მხარდაჭერა. ეს არის სახელმწიფო პროექტი. ეს არ არის პროექტი, რომელიც ეკუთვნის ანაკლიის განვითარების კონსორციუმს. ეს არის სახელმწიფო პროექტი. სახელმწიფო არის დაინტერესებული ამ პროექტის განხორციელებაში, თუმცა ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, სახელმწიფო არის იმის გარანტიც, მათ შორის, რომ ეს პროექტი უნდა განხორციელდეს სახელმწიფო ინტერესების შესაბამისად. და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად დავუდგებით გვერდში ამ კონკრეტულ ინვესტორსაც, მიუხედავად
იმისა, თუ რას ამბობს ეს ინვესტორი, ან როგორ იქცევა ეს ინვესტორი. ჩვენ გვაქვს ჩვენი ვალდებულება ხელშეკრულების შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ბევრად უფრო მაღალი დონის პასუხისგებლობა, ვიდრე აქვს კერძო ინვესტორს და რა თქმა უნდა, ჩვენ ვადასტურებთ ამ მხარდაჭერას მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქმითაც და ჩვენ გავაგრძელებთ ამ მხარდაჭერას ხელშეკრულების ვადის ამ კონკრეტული ვადის დადგომამდე. ვნახოთ რა იქნება 2019 წლის ბოლოს. გავუკეთოთ ჩვენს საუბარს და დღეს გაკეთებულ განცხადებებს. მაგალითად, ხელისუფლების ოპონენტები პირდაპირ ამბობენ, მიუხედავად იმისა, რომ მთავრობა არის ჩართული, რომ ეს პროექტი განხორციელდეს, კონსტიტუციური მხარდაჭერაც აქვს პროექტს, თუ ეს პროექტი შეჩერდება, პირდაპირ იქნება ხელისუფლების ბრალი. და დღეს ასევე მოვისმინეთ კიდევ ერთხელ ეს, რა თქმა უნდა, თქვენთვისაც და არც მაყურებლისთვის არ არის ახალი, ხაზარაძე ჯაფარიძის საქმე, 17 მილიონიან საქმეს გულისხმობ. ეს არის მთავარი მიზეზი, რის გამოც აი აქამდე მივიდა პორტის პროექტი და რის გამოც არის შეფერხებული. შესაბამისად, ეს არის ბრალდებები, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემთვის ეს არის მიზეზი. ეს არის მიზეზი, რომელიც მოყავს კონსორციუმს, ეს არის ინგლისურში კარგი სიტყვა excuse-ია, ასე ვთქვათ, ხო, ანუ რეალურად არარეალური მიზეზი, რომელიცაც ხდება ახსნა იმ პრობლემების ან წარუმატებლობის, რომელიც არის და რა მაძლევს ამის თქმის საშუალებას 2017 წლის აგვისტო, 2017 წლის ნოემბერი, 2017 წლის დეკემბერი, 2018 წლის დეკემბერი. შეგახსენებთ, რომ პირველად ჩვენ საზოგადოებამ გავიგეთ სამართლებრივი პროცესის თაობაზე ხაზარაძესთან და ჯაფარიძესთან დაკავშირებით 2019 წლის დასაწყისში. და ამასთან ერთად ასევე არაერთხელ აღმინიშნებს, რომ მაშინ, როდესაც კონსორციუმი ამბობდა, რომ ეს არის მიზეზი, რატომაც ჩვენ ვერ ვიზიდავთ დაფინანსებას ბანკებიდან, ეს არის მიზეზი, რატომაც ჩვენ ვერ ვიზიდავთ დაფინანსებას ინვესტორებისგან, მიუხედავად ამისა, 2019 წლის იანვრიდან ჩვენ ვიყავით აქტიურ მოლაპარაკებაში ბანკებთანაც და როგორც თვითონ კონსორციუმი ამბობს თავად, მას შემდეგ მათ ყავდათ ინვესტორები, რომელსაც ჰქონდა სურვილი ამ პროექტში ჩადების. ასე რომ ეს მოგონილი მიზეზი უფრო არის, ვიდრე რეალური მიზეზი და კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ იმედს ვიტოვებთ მაინც, რომ ამ კონკრეტულ ინვესტორს ჩვენ ველოდებით წლის ბოლოს. მაია ცქიტიშვილი, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი იყო მაყურებლის პირისპირ. წარმატებებს გისურვებთ და მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ